ჩვენ ვიმყოფებით Strada Motors-ის Fiat-ის ცენტრში, სადაც განხორციელდა სახურავის და ტერასის ჰიდროიზოლაციის მოწყობა. Fiat-ს ესაჭიროებოდა ჰიდროსაიზოლაციო გადაწყვეტა, რომელიც იქნებოდა ელასტიური, მზის სხივებისადმი მედეგი, მტკიცე და გამძლე ხანგრძლივი ექსპლუატაციისთვის. GRC-ს ტექნიკურმა გუნდმა გადაწყვიტა იტალიური ბრენდის MAPEI-ს პოლიურეის სისტემის გამოყენება, რადგან ეს ტექნოლოგია იდეალურად შეესაბამება თანამედროვე სამშენებლო სტანდარტებს. MAPEI-ს პოლიურეა წარმოადგენს თანამედროვე ჰიდროიზოლაციის მასალას, რომელიც გამოირჩევა მაღალი ელასტიურობით, სწრაფი გამყარებით და გამძლეობით. მისი გამოყენება რეკომენდირებულია სხვადასხვა ტიპის ობიექტებზე. აღნიშნული მასალა ასევე იდეალურია მწვანე და ბრტყელი გადახურვისთვის, განსაკუთრებით იმ ზონებში, სადაც მუდმივად ხდება კლიმატური ზემოქმედება. გარდა ამისა, პოლიურეა ფართოდ გამოიყენება პარკინგებზე, ხიდებსა და საძირკლებში, ნებისმიერი ტიპის ზედაპირზე, სადაც საჭიროა ხანგრძლივი და საიმედო დაცვა. GRC-ს გუნდი მზად არის შემოგთავაზოთ ჰიდროიზოლაციის სისტემური გადაწყვეტილება, რომელიც იქნება მორგებული თქვენ საჭიროებებზე.